დღეს ანუ 29-ში დილით მოვიდა სამსახურში და ხება ჩემი ოთახი გატეხილი. სადაც უბრალოდ ბუღატრის ოთახი გატეხილი, სადაც იყო სამი კომპიუტერი და აქედა წაღებული არის ის კომპიუტერი, რომელიც ეკუთვნის თავარ ბუღატერს, რომელიც ეჭბარებს. როდესაც ალბათ გამოძიება დაადგენს. მე მთელი ერთი დღის განმავლობაში სამსახურში არ ყოფილვარ, ვინაიდან 28 ნოემბერი მოგეხსენებათ იყო არჩევნების დღე და გამოცხადებული უქმეთ დღეს. ამიტომ მე კლინიკაში არ ყოფილვარ. სამუშაო პერსონალი იმყოფებოდა, ვინც იყო მორიგეები, როგორც ექიმი, ასევე საშუალო და დაბალი მედპერსონალი. ეჭვი ჯერ არავის ზიარა მაქვს, ამას დაადგენს გამოძიება. სახის ინფორმაცია ინახებოდა? საბუღალტრო საქმიანობაზე ინფორმაცია. კლინიკაში გვიყენია, რომელიც გამორთული იყო ამ მომენტში სახის რამდენთან ჩაფიცობილია. რატომ? არ ვიცი. ხშირად ხდება კამერების გათიშვა თუ მუდმივად? არა, ხშირად არ ხდება კამერების. ალბათ მასმა გათიშეს.